ჩვენ გორის თემას მომდენო გამოშვებაშიც დაუბრუნდებით. სამტრედიაში კოალიცია ქართული ოცნების გუშინ დაკავებულ აქტივისტ ოჯახის წევრებმა ხანგრძლივი ძებნის შემდეგ გორში მიაგნეს. მთელი ღამის განმავლობაში სამტრედიის პოლიციის შენობის წინ შეკრებილი ცოტნე, შენგელიას, ახლობლები, მისი ადგილსამყოფელის დადგენას ცდილობდნენ. გაურკვეველი იყო კოალიციის აქტივისტის დაკავების მიზეზიც. მასთან ერთად გორის პოლიციაში ქართული ოცნების კიდევ ორი აქტივისტი აღმოჩნდა. შუა ღამეს გორელმა პოლიციელებმა ვლადიმერ ჯანეზაშვილი და კახარგოგაშვილი დააპატიმრეს. სამართალდამცველები მათ კარალეთში ამომრჩეველთა ფიზიკური დაპირისპირებისას ჩადენილ ხულიგნობას ედავებიან. კითხვაზე არანარი ფურცელი არ წარმიდგინენ, არაფერი არ დამიწერეს, რომ სადმი რატო რისი გულისთვის მეთქიდან. მაგიო ჩვენი საქმეო, მოდითო პოლიციაშიო და ნახათ რა კაცობაო, რატო არ ჯდებიო მანქანაშიო, აგიაო თქვენი კაცობაო. მე ამას უკავშირებ პირდაპირ 15 ლის დაგეგმილ აქციას, რომელიც უნდა გაემართოს ქალაქ გორში. ხელისუფლება არის სრულ აგონიაში და ცდილობს დააშინოს ჩვენი მხარდამჭერები და ამომრჩევლები.